ქვეყანაში გვაქვს ეგეთი რეალობა. ნაციონალურმა მოძრაობამ არ იცის, როგორ დაბრუნდეს ხელისუფლებაში. ქართულმა ოცნებამ არ იცის, რა უნდა გააკეთოს, როცა უკვე ხელისუფლებაშია. Და ხალხმა არ იცის, ვის დაუჭიროს მხარი, ის, ვინც არ მოწონდათ, თუ ის, ვინც არ მოწონთ. Ას არის ის გადაუწყვეტელი 60%. Და საბოლოო ჯამში ხელისუფლებაში, პოლიტიკაში, ქართულ პოლიტიკაში დიდი განიავება უნდა მოხდეს, უნდა მოვიდეს ახალი პოლიტიკური ძალები, ახალი აზრებით, ახალი იდეებით, ახალი სისტემებით და ახალი სიმსუბუქით, რომ მათ ხრებს არ ამძიმებდეს არც ძველი რაღაცა პრობლემები, არც მიმდინარე პრობლემები და უფრო მეტის გაკეთება შეძლო, უფრო თამამები იყვნენ, უფრო თანამედროვეები.